მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ზომითი კატეგორიის განსაზღვრის საკითხზე. ზომითი კატეგორია განისაზღვრება სამი კრიტერიუმის მიხედვით. ეს არის აქტივების საანგარიშგებო პერიოდის ბოლოს შემოსავალი და დასაქმებულთა საშუალო რაოდენობა საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში. იმისათვის, რომ სწორად დათვალოთ ზომითი კატეგორიის განსაზღვრისთვის აუცილებელი მონაცემები, გთხოვთ იხილოთ პირველი ვიდეო რგოლი, სადაც დეტალურად არის მოცემული ინფორმაცია იმ დამხმარე მასალის შესახებ, რომელიც დაგეხმარებათ ამ მონაცემების სწორად დათვლაში. აღნიშნული სამი კრიტერიუმიდან მინიმუმ 2 კრიტერიუმი უნდა დაკმაყოფილდეს იმისათვის, რომ განისაზღვროს საწარმოს ზომა საანგარიშგებო პერიოდის ბოლოს. თუმცა კანონი აკეთებს კიდევ 2 ჩანაწერს, რომელიც განსაზღვრავს იმ მოთხოვნებს, რომლის მიხედვითაც საწარმომ უნდა წარადგინოს ანგარიშგება. პირველი, თუ საწარმო 2 უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში აღარ აკმაყოფილებს 3 კრიტერიუმიდან სულ მცირე 2 კრიტერიუმს, მაშინ შეიცვლება საწარმოს ზომითი კატეგორია და ამოქმედება შესაბამისი კატეგორიის მოთხოვნები. და მეორე, თუ საწარმოს ზომა გაიზრდება 2 საფეხურით, იმავე წელს შეიცვლება საწარმოს ზომითი კატეგორია და ამოქმედება შესაბამისი კატეგორიის მოთხოვნები. მოდით ეს ყველაფერი უფრო ნათელი და ცხადი რომ იყოს, განვიხილოთ მაგალითის საფუძველზე, თუმცა სანამ მაგალითზე გადავალ, უნდა აღვნიშნო, რომ საწარმო ზომითი კატეგორიის განსაზღვრას იწყებს 2016 წლიდან, რადგან კანონი ძალში შევიდა 2016 წელს, თუმცა ანგარიშგების წარდგენის მოთხოვნები ეტაპობრივად შეეხო საწარმოებს, რაც გულისხმობს, რომ 2017 წლის ანგარიშგება პირველად 2018 წელს წარადგინეს საზოგადოებრივი დაინტერესების პირებმა პირველი და მეორე კატეგორიის საწარმოებმა, ხოლო 2018 წლის ანგარიშგებას პირველად 2019 წელს წარადგენს მესამე და მეოთხე კატეგორიის საწარმოები. მოდით დაუბრუნდეთ მაგალითს. პირველ სვეტში მოცემულია ინფორმაცია ზომითი კატეგორიის შესახებ, რომელიც აღნიშნული 3 კრიტერიუმის მიხედვით არის დათვლილი. საწარმო 2016 წელს იყო მეორე კატეგორიის საწარმო. ბუნებრივია, ის ანგარიშგებას წარადგენდა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო. 2017 წელს საწარმო გახდა პირველი კატეგორიის საწარმო, იმისათვის რომ განსაზღვროთ, რომელი კატეგორიის მოთხოვნების მიხედვით უნდა წარადგინოს საწარმო ანგარიშგება 2017 წელს, ჩვენ უნდა შევამოწმოთ 2 პირობა. პირველი, გაიზარდა თუ არა საწარმოს ზომა 2 საფეხურით, ანუ 2017 წელს საწარმო იყო პირველი კატეგორიის საწარმო, თუმცა მან წინა წელს ანგარიშგება წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო, 2 საფეხურით ზრდა არ ფიქსირდება, შესაბამისად ვამოწმებთ უკვე მეორე პირობას. 2 უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ხდებოდა თუ არა ცვლილება. 2016 წელს ცვლილება არ გვაქვს, რადგან საწარმო იყო მეორე კატეგორიის საწარმო და მან ანგარიშგება წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო, რაც შეეხება 2017 წელს, 2017 წელს ჩვენ გვაქვს მხოლოდ 1 ცვლილება, საწარმო იყო პირველი კატეგორიის საწარმო, ხოლო მან ანგარიშგება წინა წელს წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო. გამომდინარე იქიდან, რომ 2 უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მხოლოდ 1 ცვლილება, ამიტომ საწარმო ანგარიშგებას წარადგენს ისე როგორც წინა საანგარიშგებო პერიოდში, ანუ როგორც მეორე კატეგორიის საწარმო. ზუსტად იმავე პრინციპის მიხედვით განსაზღვრავთ 2018-ში თუ რომელი კატეგორიის მოთხოვნების მიხედვით უნდა წარადგინოს საწარმო ანგარიშგება. ანუ პირველ რიგში ჩვენ ვამოწმეთ 2 ზომით გაიზარდა თუ არა საწარმო. 2 ზომით ზრდა არ ფიქსირდება, საწარმო არის მესამე კატეგორიის საწარმო, თუმცა წინა წელს მან ანგარიშგება წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო. გადავდივართ მეორე პირობაზე, ანუ 2 უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ხდებოდა თუ არა ცვლილება. 2017 წელს ჩვენ გვაქვს 1 ცვლილება, რადგან საწარმო 2017-ში იყო პირველი კატეგორია, თუმცა მან ანგარიშგება წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო და 2018 წელს ჩვენ გვაქვს მეორე ცვლილება. საწარმო არის მესამე კატეგორიის საწარმო, თუმცა მან წინა წელს ანგარიშგება წარადგინა როგორც მეორე კატეგორიის საწარმო. რადგან დაკმაყოფილდა 2 უწყვეტი საანგარიშგებო პერიოდის პირობა, შეიცვლება საწარმოს ზომა და ამოქმედება შესაბამისი ზომითი კატეგორიის მოთხოვნები, ანუ 2018-ში უკვე საწარმო ანგარიშგებას წარადგენს როგორც მესამე კატეგორიის საწარმო. ზუსტად იმავე პრინციპის მიხედვით განსაზღვრავთ 2019-ში იმ კატეგორიას, რომლის მიხედვითაც საწარმომ უნდა წარადგინოს ანგარიშგება. პირველ რიგში ვუყურებთ, გაიზარდა თუ არა საწარმოს ზომა 2 საფეხურით. საწარმო 2019-ში არის პირველი კატეგორიის საწარმო, თუმცა წინა წელს მან ანგარიშგება წარადგინა როგორც მესამე კატეგორიის საწარმო. გამომდინარე იქიდან, რომ 2 ზომით გაიზარდა საწარმოს
კატეგორია უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა ორ უწყვეტ საანგარიშგებო პერიოდის განმავლობაში ხდებოდა თუ არა ცვლილება, იმავე წელს შეიძლება საწარმოს ზომითი კატეგორია და ამოქმედება შესაბამისი კატეგორიის მოთხოვნები, ანუ 2019 წელს საწარმო ანგარიშგებას წარადგენს ისე როგორც პირველი კატეგორიის საწარმო. ესე განსაზღვრავთ ჩემს გომწლებში საწარმოს ზომით კატეგორიას და ანგარიშგების წარდგენის მოთხოვნებს, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ საწარმო ცალკე დამოუკიდებლად განსაზღვრავს ამ მონაცემებს საწარმოთვის თავის მონაცემებზე დაყრდნობით და ცალკე დამოუკიდებლად ხდება ზომითი კატეგორიისა და ანგარიშგების წარდგენის მოთხოვნების განსაზღვრა ჯგუფისთვის ჯგუფის მონაცემებზე დაყრდნობით. თუმცა მეოთხე კატეგორიის ჯგუფი არ წარმოადგენს სუბიექტს და შესაბამისად მას არ ეხება ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნები. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ თქვენთვის საინტერესო საკითხებზე კითხვები დატოვოთ კომენტარის ველში.